Sportișa de ახალგაზრდობის საქმეთ, ამისმა ლევან ყიფიანმა თბილისი 2015 წლის ახალგაზრდული ოლიმპიური თამაშებისათვის მშენებარე საცურაო აუზი და მრავალფუნქციური სპორტის სასახლე დაათვალიერა. აუზისა და სპორტის სასახლის მშენებლობისათვის ფინანსთა სამინისტრომ რეგიონებში გახსახურცილებელი პროექტების ფონდიდან 8 მილიონი ლარი გამოყო. ჯიგომში ამერიკის საელჩოს გვერდით მდებარე საცურაო აუზზე მესამე თვე არას მშენებლობა მიმდინარეობს, მაღლები კორპუსის გვერდით მდებარე მრავალფუნქციური სპორტის სასახლის სამუშაოები კი ახლახანს დაიწყო. Სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს სრული სვლით. Ჩვენ ფიქრობთ, რომ უკვე მომავალი წლის მარტის თვეში დასრულებული იყოს მშენებლობები, უკვე რადგან ქონდეს დრო იმის, რომ ტესტები გაიარონ ობიექტებმა. ეს არის ოლიმპიური სტანდარტების აუზი, რომელიც საქართველოში მე ვიტყოდი, რომ პირველად კეთდება ლაგუნა ვერეს მერე ამ ბოლო წლებში და შესაბამისად მისი ღირებულობა შეადგენს სადღაც 14 მილიონამდე. თავიდან იყო, რომ სადღაც 11.5 მილიონი იყო გამოყოფილი და შესაბამისად დაემატა ეს თანხა. ეხლა ორი დღის წინ იყო მთავრობის თომა და სადღაც კიდე დამატებით 8 მილიონი გამოიყო აპრილის დასაწყისში. უკვე გვექნება ჩვენ ახალი საცურაო კომპლექსი, სადაც შეგვიძლია მივიღო და უმასპინძლოთ ამ დიდ ჩემპიონატს და მომავალშიც ამ კომპლექსში შეგვიძლია ჩაატაროს როგორც ევროპის, ასევე მსოფლიო ჩემპიონატი სხვადასხვა წყლის სპორტებში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტანდარტულ დარბაზებში ჩატარდება ტურნირი, ახალ დარბაზში ჩატარდება. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ პროექტირების დროსაც და შემდგომაც აქტიურად თანამშრომლობთ არქიტექტორებთან. Ათა გათვალისწინებული ყოფილიყო ყველა ის მოთხოვნები, რა მოთხოვნებიც აქვს საერთაშორისო ფედერაციას.